Yani dasavlet საქართველოში ვიწყებ ჩახვედრებს, რომელთა მიზანია ქალთა ორგანიზაციის დაფუძნება. პირველი ასეთი ჩახვედრა ჰქონდა ქუთაისში და ჩვენ იმერეთის წარმომადგენელ ქალწევრებთან ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ გვესახება ქალთა ორგანიზაციის მუშაობა, გავაცანეთ საორგანიზაციო საკითხები, გეგმები და ამ ორგანიზაციის მისიები და ჰქონდა ძალიან საინტერესო დისკუსია. Ახლოს მომავალში დაფუსტება ქალთა ორგანიზაცია, ჩატარდება ეროვნული კონფერენცია, რის შემდეგაც უკვე გაიმართება რეგიონული კონფერენციები და ამის შემდეგ გადავალთ უკვე აქტიურ სამუშაო რეჟიმზე. Ერთი ის რომ ალიანსი არსებობს ნაცმოსდროებასა და გახარიას შორის, ამაზე კითხვის ნიშნები ძალიანად მოხსნილია, მათ თავადვე დაასრულეს უკვე ოფიციალური კოალიცია. Ეს ალიანსი მათ გააფორმეს კოალიცია 4 მუნიციპალიტეტში. თუმცა არის დეტალები, რომლებიც უკავშირდება ამ ალიანს, კავშირებს, რომლებიც წარმოიშვა ჯერ კიდევ ბევრად ადრე, ვიდრე გახარია გავიდა და ჩვენი პოლიტიკური გუნდიდან და ძალიან ბევრი დეტალი, ნიუანსი შეიძლება იყოს საინტერესო საზოგადოებისთვის და ამ თანამშრომლობის დეტალებზე გვაქვს საუბარი, რასაც მოგვიანებით მაცნობებს საზოგადოებაში. შეიძლება ეს იყოს დაფინანსებასთან დაკავშირებული საკითხები, შეიძლება იყოს ეს კონკრეტული ქმედებები, რომლების ნაკარნახევი იყო ამ ალიანსი და ასე შემდეგ. მაგალითად, გახსოვთ, რომ იყო ძალიან საეჭვოდ ჩატარებული სპეცოპერაციები იგივე ბანკში, იგივე 20 ივნისთან შემდეგ. შეიძლება ამის უკანაც იდგეს ნაცმოძრაობის კვალი და ამ დეტალებზე გავაცნობთ, რა თქმა უნდა, ინფორმაცია საზოგადოებას. ერთი წლის წინ ჩვენ ზუსტად ერთი წლის წინ გამოვიარეთ ძალიან რთული დღე, 18 თებერვალი, თქვენ გახსოვთ გიორგი გახარიას გადადგომა და სიხარული ნაციონალური მოძრაობის ოფისში. თუმცა გახსოვთ ისიც, რომ ეს სიხარული ძალიან მალე შეიცვალა განსხვავებული ემოციებით, როდესაც გუნდმა აჩვენა ერთიანობა, ჩვენ დავასახელეთ ირაკლი ღარიბაშვილი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად და ჩვენ განვაცხადეთ იმავე დღეს, 18 თებერვალს, შარშანამ დროს, რომ როგორც კი მთავრობა დამტკიცდებოდა, მაშინვე ახსოვდებოდა კანონი. ჩვენ ვაჩვენეთ პრინციპულობა პირველ რიგში კანონის მიმართ და სწორედ ამ პრინციპულობით და გუნდის ერთიანობით მოახერხეთ ამ ძალიან სერიოზული პრობლემის დაძლევა, რაც მათ შორის უკავშირდებოდა გუნდის ხალხს ერთ-ერთი ლიდერის მხრიდან. გუნდის ერთიანობით ჩვენ მოახერხეთ ის, რომ კიდევ უფრო ძლიერი გამოვედით ამ ურთულესი პროცესებიდან. ჩვენ თავიდანვე ვთქვით, თუ რა სიმსახურებოდა მისი კანდიდატობა თბილისის მერის პოსტზე. ბუნებრივია, ყოფილი პრემიერები არიბრძვიან, როგორც მასშენ თქვით, ბრინჯაოს მედლისთვის, გარანტირებული მესამე ადგილისთვის. მან წინას არ იცოდა, რომ ორნიშნა შედეგსაც ვერ მიიღებდა თბილისში, თუმცა ერთადერთი მიზნი დააყენა მაშინ საკუთარი კანდიდატურა. მიზანი იყო ნიკანორ მელიას როგორმე გადაყვანა მეორე ტურში და ეს სამწუხაროდ მოახერხა. თუმცა მან ვერ მოახერხა მთავარი, მან ვერ შეასრულა მთავარი დავალება, რაც მას ჰქონდა. ეს იყო ის, რომ ქართული ოსნება უნდა ჩამოეცილებინა 53%-იან ნიშნულს ამ ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებში. ანუ მან ვერ მიაღწია მთავარ მიზანს, შესაბამისად ჩვენ გამოვედით ამ პროცესებიდან კიდევ უფრო ძლიერ. ნუ დადგება ამის რომ არავის არ აინტერესებს ისი მხარდაჭერა და არავითარი ფორმით ამარჩევნებზე არ იქნება დამოკიდებული შესაბამის ინფორმაციის გაზიარების დრო. სხვა კონკრეტულ შემთხვევაში ვერ გეტყვით, წინას არ ვერ გეტყვით, მაგრამ ამის რომ მალე დადგა. ფინანსური კავშირები რას ნიშნავს ძალობას და გახარებას? უფრო დეტალურად შეგიძლიათ თქვა? ყველა დეტალთან დაკავშირებით ვისაუბრებ მოგვიანებით. ნიკა, მაგრამ ესთან გადაცემაში გაირკვა, რომ პარტნიორი ქვეყნების ელჩები შეხვდნენ ხელისუფლების წარმომადგენლებს და მოთხოვეს, რომ უნდა დაიხუროს კოლცენტრები. ასევე მათ დაასახელეს, რომ კოლცენტრებს ხელისუფლების მაღალჩინოსნები, ლილუაშვილი და ბიძინა ივანიშვილი საადეიდაშვილი მფარველობენ. რა შეგიძლიათ თქვენ ამაზე თქვა? მე გადაერთხელ შემიძლია გავიმეორა, რომ ეს არის რაღაცა უსუსური ცდელობა, რომ შეტევით გადაფარო შენი დანაშაული.
კონცენტრებთან დაკავშირებით მე რამდენადაც ვიცი არის დაწყებული გამოძიება და ეს გამოძიება სავარაუდოდ გაგვიყვანს კონკრეტულ პირებზე რომელიც პირდაპირ დაკავშირებული არიან ნაციონალურ მოძრაობასთან და კონკრეტულად ასევე ნაცმოძრაობის საკუთრებაში არსებულ ტელევიზიებთან და ამასთან დაკავშირებით მეტი დეტალი იმედია ძალიან მალე გახდება ცნობილი. ბატონო ირაკლი თუ შევაქცევთ კონცენტრების თემას ნაციონალური ოპოზიციონერები მედიები კონცენტრ რაც შეეხება დეტალებს, ვინ იდგა კონცენტრების უკან, ეს უნდა დაადგინოს გამოძიებამ. მე შემიძლია ვისაუბრო მხოლოდ იმ ინფორმაციასთან დაკავშირებით, რომელიც მე მაქვს, როგორც ამ ქვეყნის ერთ-ერთ მოქალაქეს და ეს ინფორმაცია არის საკმაოდ საფუძვლიანი და კიდევ ერთხელ გაიმერებ, რომ კონცენტრები უკავშირდება კონკრეტულ პირს, რომელიც არის დაკავშირებული ნაცმოძრაობასთან. ეს არის ის ინფორმაცია, რომელიც მე მაქვს. თუმცა, რა თქმა უნდა, გამოძიება უნდა დაადგინოს საბოლოოდ ყველაფერი და ეს ინფორმაცია უნდა გახდეს საზოგადოებისთვის ცნობილი. სამხრივი თანამშრომლობის ფორმატი აქტუალური გახდა პოლონეთს, უკრაინასა და ბრიტანეთს შორის. რამ ფორმით ვაპირებ საქართველოს თანამშრომლობას ამ ფორმატთან არ შეგვიძლია თქვა. ჩვენ გვაქვს ჩვენი დღის ეს რეგე, რაც შეეხება უკრაინის გარშემო მიმდინარე მოვლენებს, ჩვენ უნდა დავაკვირდეთ მოვლენების განვითარებას და ამის მიხედვით უნდა მივიღოთ ყოველი შემდგომი გადაწყვეტილება. პირველი, ჩვენ სოლიდარობას კიდევ ერთხელ უცხადებთ უკრაინელ ხალხს. რა თქმა უნდა, ნებისმიერი ომი, რომელიც შეიძლება წარიმართოს უკრაინის ტერიტორიაზე, იქნება უმძიმესი პირველი უკრაინელი ხალხისთვის და პირველი უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ არ დაიწყოს ომი, არ იქნას დაშვებული ომი და ზიანი არ მიადგეს ჩვენს მეგობარ უკრაინელ ხალხს. ეს არის ერთი და ამასთანავე, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ჩვენს უსაფრთხოებაზე და თითოეული ჩვენი ნაბიჯი იქნება, რა თქმა უნდა, ამ პრინციპებით ნაკარნახი. ბატონო ირაკლი, ქუთაისში მიმყოფებით და ბოლო ერთ წელში გადინება ძალიან მაღალია ქუთაისში, იმის გამო, რომ უმუშევრობა არის, ეკონომიკური სიბრტყირე არის. რა შეგიძლია თქვა, თქვენ პარტიულ წარმატებაზე საუბრობდით რამოდენიმე წუთის უკან. ეს რამდენად შეიძლება ჩაითვალოს პარტიულ წარმატებად, რომ უმრავლესობა გარბის ქვეყნიდან? ეს არის თორა ეკონომიკური სიბრტყირე. Ну, ერთი რა შეეხება სტატისტიკას, პირველ რიგში აქ უნდა დაზუსტდეს ერთი რამ. 2012-12 წლების სტატისტიკა შეგიძლიათ ნახოთ, როდესაც 200,000-ით შემცირდა საქართველოს მოსახლეობა. ანუ წინა მართლობის პერიოდში 200,000 კაცი შემცირდა საქართველოს მოსახლეობა. რაც შეეხება 2012 წლიდან დღემდე პერიოდს, 10,000-ით არის გასწრული. ეს არის, რა თქმა უნდა, ძალიან მცირე მაჩვენებელი, მაგრამ ზრდა არის. ჩვენ მოახერხეთ კლების შეჩერება და არის მოსახლეობის ზრდა. რაც შეეხება უშუალოდ ეკონომიკურ ვითარებას, ჩვენ მქონდა უმძიმესი ერთი წელი, როგორც გახსოვთ, და ეკონომიკური ვარდნა იყო -6.5%. ასეთ ვითარებაში უამრავმა ადამიანმა დაკარგა სამსახური, დაკარგა ხელფასი და ასე შემდეგ. ჩვენ გავეცით წინასაარჩევნო დაბირება 2020 წელს, რომ ყველაფერი, ყველა ნაბიჯი ხელისუფლების მოემსახურებოდა ამ ვითარების აღდგენას, ანუ პანდემიამდელ არსებულ ნიშნულამდე ნიშნულის დაბრუნებას და ჩვენ ეს მოახერხეთ ეკონომიკური ზრდით. 10.6% იყო ეკონომიკური ზრდა. ანუ ჩვენ ამოვედით იმ ნიშნულიდან, რომელიც მივიღეთ სამწუხაროდ პანდემიის გამო და კიდევ უფრო წინ წავედით. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი. რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ მძიმეა ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობა. ჩვენი მოსახლეობის დაახლოებით 20% ცხოვრობს სიღარიბის ზღვარს მიღმა. ეს ეხება, რა თქმა უნდა, ყველა ქალაქს და ყველა ქალაქისთვის და ყველა რეგიონისთვის არის ეს პრობლემა. შესაბამისად, ჩვენი მთავარი ამოცანა უნდა იყოს ეკონომიკური ზრდის ტემპის შენარჩუნება, მაღალი ტემპის შენარჩუნება, რაც უნდა აისახოს, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ყველა რეგიონსა და ყველა ქალაქსა და ყველა რეგიონს. ასე თემებზე მუშაობს მთავრობა. მთავრობა მუშაობს აქტიურად ყველა თემაზე, რომელიც უკავშირდება ეკონომიკურ განვითარებას და მთავრობას ექნება პასუხი ყველა კითხვაზე. ну реально ჩვენ ხედავთ, რომ ამ პოლიტიკურ პარტიებს არ აქვს სამწუხაროდ ღირსების რაღაცა შეგნება. იგივე ეს გამოჩნდა მათ შორის იმ კოალიციების მაგალითზე, რომელიც გაფორმდა 4 მუნიციპალიტეტში. ერთი პარტია მეორეს უწოდებდა
თვალთხარიას მის ლიდერს მეორე პირველ სწოდებდა მკვლელებს და ამ შემდეგ და მათ დღეს შეკრეს კოალიციას რა თქმა უნდა მიანიშნებს უპრინციპებაზე და ამის გამოხატულება რა თქმა უნდა ლელოს პოზიციაც. როდესაც ლელო აფიქსირებს რომ ყავს უღირსი ლიდერები ნაციონალურ მოძრაობას და თლიანად შედის მასთან ალიანსში ამ საარჩევნო მიზნებისთვის რა თქმა უნდა ესეც ლელოს უპრინციპებაზე მეტყველებს და უპრინციპების მიღმა ჩვენ კარგად ვიცით რომ არსებობს პირდაპირ ძალიან მჭიდრო ალიანსი ნაცმოძრაობასა და ლელოს შორის რეალურად მათ შორის პრაქტიკულად ზღვარიც არის საშლელი აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი არ არის ხურს. მადლობა.